ela tá te dando. Eu não tenho medo de ser. Una azione in mentalità, no? In mezzo alle chais, si trebs. Mere. Lilum da izzo da zemine, bam te li da zemine, da da mi uffi romenti che gay. Mere luca, ne chlam me. Anglet. Gauzio di trova, la vuol chance. No. Обралот не се черчерак и да и медијало, а се икнеба мато да ела се стит ми скауара, у која е нам дели метра конде да и медијало проблемо чај близ у касарчу тара перијагара, а усмога а руци хвал скола ши цаму ван мајнц კაცდენებს ისე საქმე რომ თავიდანვე არ მინდა რომ ჰქონდეთ კაცდენები ნახავა დილითაც შევხედავ იმედია ანუ დღის კარგად იყოლა და ლუკა უბრალოდ აცემინებდა და არანაირი სიმპტომი ისეთი არ აქვს და მოკლედ დილით ნახოთ ისე ჩავალაგეთ ახალდილისთვის ჩანთები სხვათა შორის ლუკას არ უნდა არ ფრისკეთება მეძალიანება მოკლედ და გენახათ როგორ ამიცადინებდა ელა და სხვათა შორის გადავიღე მე მგონი ერთი ორი ფრაგმენტი რაღაც დაგჩავს კაჩველებთ, აი აქ ჩავსო. Чахлука, ай бити хар. А. И. И. А. Ия. Это что это? Ты же смотрел. Ия. Ты как смотрел у тебя деды? Это Ия. Что это? Ту. Буква Ту. Ту. Это И. О. Ти-ти. Это палец. Это что? Ты что, кукол? Это буква Т. Что это за буква? Что это за буква? Какой И? აბა მაჩვენე თითი, ლუკა. Покажи ты. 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 Перечитай это. О, это очень долго. А. Т. Т. Ты буква Т. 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 Ара. Т. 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 А это? И. Ати. Это? Царя.
სიზონიროსის. უფრო კარგად დაიჭირე საწერყალამი. აი ესე ყოჩ აღნახე რა ლამაზია. წერე მე. წერე, წერე. ლილო რა ხდება დე, მოდი. ძალიან საყვარელია. ნუ ლუკასთან ისეთი მიდგომა საჭირო. ყოველთვის უნდა ვეფერო. სხვანაირად არ გამოვა. არა, გეთხათ მინდა კომენტარები წავიკითხო. და ამის მიხედვით რაღაც თემებსაც შევეხები. კონი დიდი ხანია წავიკითხავს და ბოლო ვიდეოთ დავიწყებ და თუ ძალიან არ გაგრძელდა მეორე ვიდეოზეც გადავალ. დავიწყოთ. ეს არის დღეს დილით რაც დავდი. 44 კომენტარს მიჩვენებს და ზოგიერთს მე მოპასუხე და მე მაგიტომ არის ამდენი. დავიწყოთ. სულაც არა მისულით მდიდრებს უფრო ვუყურებ ლიკუნა ათინა ჯიქია. ეს ალბათ იმაზე რომ თავიდან მეგონა რომ აი მეგონა არა სხვათა შორის მაინც ვფიქრობ რომ უფრო მეტი მაყურებელი რა თქმა უნდა ყავს იმ ადამიანებს ვინც ცოტა ისე ცხოვრობენ შეძლებულები არიან მოგზაურობენ რა თქმა უნდა საინტერესოა მე არ მიგულისხმია რომ ამ ადამიანებს რაღაცა სიღრმეები არა აქვთ ან სული არა აქვთ შეიძლება ძალიან საინტერესო ადამიანებიც არიან ეგ არ მიგულისხმია უბრალოდ იმის აღნიშნვა მინდოდა რომ აი უბრალო მაყურებელს ხანდახან სჭირდება განსხვავებული ისეთი რაღაცეების ყურება და აი ინტერესებს როგორ ცხოვრობენ ან კარგად ვინც ცხოვრობს და რაღაც როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები ამიტომ შეიძლება რომ მეტი ყურება გონახვა კონდეს ვიდეოებს და მეტი მაყურებელი წავდეს ეს ნათია კადაგიძე ნეტავი მე თუ მომისმის ავასაყვარელი ხარ. ხო, ანუ აი ესეთი მომენტები ნებისმიერ რამეზე შეიძლება იყოს, რაც შეგიძლია, მაგრამ აი ეჭვს თუ შეიტან არის ხოლმე. თავმდგივა, თვალები მდგივა. ვცდილობ დავაიგნორო, რომ ცუდადო არ მოკლეთ. ეს მისლი კაკოში იმდენი მატერაკეს რომ დარწმუნებული ვარ ასეთი ნათელი ნაკეთილი ადამიანის ადგილ თავისნაირი ნათელი ენერგიების ადგილასა ეგ მაიმედებს სულ სამყარო და სიტყვას გასცემ და ეს გოგო ჩვენი ესო არ ვიცი ხა მე რო გითხათ სიმართლე დიდად არ ვიცნობ არ ვიცი მაგრამ ზოგადად ამ ფაქტმა ისე იმოქმედა ის კი მსმენია ვინც იცნობს პირადად ის ადამიანებიც ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს რომ მართლა ძალიან კეთილი იყო და აი არ ვიცი ყველას ეხმარებოდა და რაღაც ეგეთი მსმენია მე არ ვიცნობდი რა თქმა უნდა არ ვიცი არაფერი მაგრამ ამას მნიშვნელობა არა აქვს თვითონ ეს ფაქტი და ის თუ როგორც მოხდა და რაც მოხდა აი არ ვიცი საყვალები ძალიან ეს ვინ არის რაღაცა მიორიგლებები აქვს ძალიან გემრიელად გამოიყურება აჩმა ლიკა ბედნიერება რომ ასეთი ადგილები ყავს მადლობა სელმა ოდიშვილი გისმენთ საყვარელო გისმენთ იცი რა ლიკონა მუდმივად რა ვიყიდე რა ვჭამე ჩემთვის საერთოდ არა საინტერესო ჭამა არა უმთავრესი ათასი მნიშვნელოვანი და საინტერესო და საჭირო რატომ საკითხები ცხოვრებაში რომელზეც შეიძლება ვიმსჯელოთ ვიკომენტოთ და ასე შემდეგ მე მომწონს შენი ვიდეოები და გისმენთ ხო და წარმატებებ და ბედნიერებას გისურვებო მადლობა რა შეიძლება რა ვიყიდე რა ვჭამეს ზოგადად ამ თემას რო შევეხე მე არ მიგულისხმია რომ აი მაგალითად
რა ვიყიდე, რა ვჭამე, ცუდია ან რაღაცა, არა, საერთოდ არ მიხსენებია. უბრალოდ მე არ გამომდის, არ ვერ ვიხდენ და ხო, ამიტომ უფრო მგონია რომ სხვა რაღაცა, სხვა რაღაცისთვის დავხარჯავ ამ დროს. და მირჩენია რომ რაიმეზე ვისაუბრო, ან უბრალოდ რაღაც ისეთი გადავიღო სპონტანურად. თუმცა შეიძლება რომ ხანდახან ახლა ათასი ერთხელ ადრეც თუ რაღაცა მიჩვენებია მაგალითად. ну если по майнц, именно, რომ მომაჩუქესის, თანხა ვიყიდე იმით და მან კიდევ გადავიღე. აა, ისე მდიდა და არ მიყვარს. განა ის, რომ კონტენტს ან აი ესეთ სკავს ვიდეოებს ცუდად უყურება, არა მე თვითონაც შეიძლება უყურო, ზოგიერთი ადამიანის ჭამა მომწონს, ზოგიერთის არა, გაჩნია. გაჩნია რაიმე ისეთ საინტერესო თუ არაც არ მინახავს და რაღაცა ისეთ რაღაცეებს ყურება, მეც მიყვარს და მე მგონი ყველა უყურებს ხანდახან. მაგრამ აი ისეთ თქვა მინდოდა, ისეთი თაღლილი ვარ გეფიცებით, სანამ ჩავამთავრება ეს, მანამდე მოვიწდება რას ვამბობდი შემდეგს. ხო, კონტენტს არ ვერჩი მე, ეს კონტენტი, კონტენტზე არ იყო საუბარი. უბრალოდ ჩემი არ არის. ჩემი არ არის ნამდვილად. თორემ შეიძლება ხანდახან რაღაცა გადავიღო ესეთი. მაგრამ შეამოწმებელი კონა საყვარელო მეხარია შენი დანახვა ამაზონზე ის გულიანო ეკატერინისი და მომიწე მადლობა ეკო. სიადუნ ბაზილიკას უგისვე და შემიძლია გითხრა რომ ძლიერი გოგო ხარ, მადლობა. ეხა ძენ გაიღვიძა. ეკაელა ძალიან მგრძნობიარე ბავშვია და ლუკაც შენს სევდას და დაღლილობას ნუ დაანახებო. მიოდე კიდევ კომენტარს და ამ თემაზე მინდა ცოტა შევაჩერო ურთიერთობა. ლუსის გავხედავ და მოვა. აიყვანე ცოტა ხანი ხელში. და ისე დაიძინებს. ხო, კომენტარი. სადაც მეუბნებიან რომ ბავშვებს არ დაავალახო ჩემი სევდა და დაღლილობა. გამიცია პასუხი, მაგრამ მე და ჩემი შვილები სულ ერთად ვართ. შესაბამისად ახლა მაგალითად როცა ცინავთ ვერ მხედავენ და ნუ შეიძლება ახლა მე თუ მეტირება და რაღაცა და შემიძლია რომ ვიტირო ისე რომ არ ნახონ ჩემმა შვილებმა, ასეც ვიტირებ, მაგრამ ზოგადად თუ ცუდად ვარ, დაღლილი ვარ, ისე ვარ, ისე ვარ, იციან ეს ბავშვებმა და ნუ შეიძლება არ იყოს კარგი, მაგრამ რეალურად მათ იციან. როგორ ცხოვრობთ, ბავშვებს ვერ მოატოვებ. მეც რა თქმა უნდა ჩემთან სრო უთხრა, რომ იცი რა, ხა არისო დაღლილი მეთქი, ხო ეგრეც არ არის. ანუ თუ დაღლილი ხარ, დაღლილი ხარ და ეს ნორმალურია რომ გეტყობოდეს. ამიტომ სრულიად ვფიქრობ რომ ნორმალურია ეს. კი შეიძლება ბავშვები უფრო მგრძნობიარები არიან, მაგრამ ჩემი ცოტათ ყოფნა დაღლილობა, რაღაც ზედიანი განწყობა. სუსტად ისე აისახება მათზე, როგორც ისინი ხედავენ და არანაირად ფიზიკურად ახლა მე და ისე საუბრით და რაღაცით ჩემშვილებს ზე რაღაცე არ გადამაქვს ის, რომ აი უხეშად ვუთხრა იმის გამო, რომ ცუდ განწყობაზე ვარ ან ხო, აი რაღაცნაირად მათზე გადამქონდეს ჩემი ცუდი განწყობა და აგრესია მქონდეს ან რაღაცა, ესე არ არის. და ხა თუ შეამჩნევენ რომ მე დაღლილი ვარ, რაღაცა ფიქრობ, ეს არ არის პრობლემა. არა უშავს მე ლუსი. გავაგრძელოთ, მე მგონი ამ კომენტარზე გავიცი პასუხი. ელენ ვინჩესტერი. ისეთი კარგი დიდი მანჯები იყიდება ლიგუნა, ყველა ერთად გაერთობიან.
თებე არის საბავშვო ჩავდი ეს დაგეხმარებელი გნასაქმის მოსწრება შესაძლოა უნდა აცნებ მე შენს დაიძინე რომ ენერგიულად იყო ეკრეატ ვიდრო იყოს არ ვიცი რა მანეჟებს ეს საუბარი ჩვეულებრივი მანეჟი საბავშვო თუ არის იქ ახლა ელა და ლუკა დიდები არიან ლელოსთვის შეიძლება მაგრამ აქ არ არის ისეთი სიფრთხე რომ თქვა ისეთი დიდი მანეჟი დაიდგას რომ ბავშვებმა ითამაშონ ეს კიდე ძალიან პატარა. ჩემო სუპერ. იმდენი ხანი დასჭირდა მე თო. იქ მისვლა ჩემი და სანამ ბავშვები ერთობოდნენ, ან როგორი იყო ჩემი იქ მისვლა. მივედი, დაიწყე კეთება, გამოაცხეთ, შევჭამეთ და წამოვიდეთ. აი, მე კაი ბავშვებმა ითამაშეს, ძალიან დიდი დრო მეაქვს, ძალიან დიდი დრო, მაგრამ ჩემებს უყვართ. მოკლედ, ხომი დააჭმა. სალამო პარაშვილი. ალიკა კარგი გოგო. დედა ხარი ხარ შენ ანგელოზებთან ერთად მადლობა. გულები დაწერა კიდე ნინო გორდელაძე. და ქარჩავა სალამი ლიგუნა მოგვიყევი შენი გულის ტკივილი ჩემო მამაზო. ჩემი გულის ტკივილი. Ты ведь кивил я голоси. Только с кого я дам я сам салфет. Там цаис мне. Карга микробс кивил слава, вода срок. А рыцы было трос упром. ის რაღაცები რო ხდება, მე ვფიქრობ ჩემი შვილების ცხოვრებაზე. მანქანებს, რაღაცები და რა თქმა უნდა, შიშები არ არის ჯანსაღი. არ უნდა იყოს ასე. მაგრამ რაღაც მე ვფიქრება იმაზე, თუ როგორი ცხოვრობენ, რა შეძლებ როგორ. რაღაც დაუცველობის განცდა მაქვს. ამ რა თქმა უნდა მაქვს ჩემი სურვილები ისეთი რაც პირადად მე მეხება მაქვს რაღაცა ან ჩემი ოცნება რომელიც იქ სადღაც ლიკუნას უნდა ოდესმე მაინც შეძლოს და გააკეთოს თავისი თავისთვის მაგრამ პირველ რიგში მაინც ვფიქრობ ჩემი შვილების ცხოვრებაზე მომავალზე და დღესა შემიძლია ისე გავაკეთო რომ ხვალ გამოვადგინო თუმცა რო ვუყურებ არავინ არაფრისგან დაზღვეული არ არის და ეს მაშინებს ხოლმე აი ეს კესარიას ამბავი დღეს ნახე ვიდეო სადაც გულელის დედა აპარაკობდა და საშინელება ალბათ როდესაც შენი შვილი ასეთ რამეს გააკეთებს თუმცა ვიდეოებიც ნახე სადაც თურმე ყვებიან მეგობრები რომ შვილს დედმამა ეს კოშამ ოფებდნენ და უნებოდნენ რომ ეს სამარცხინოა და ეს რა გაგვიკეთე თავს მოიკლავს მამაშენი და მეც თავს მოვიკლავ და რაღაც და ნუ გასაგებია. ის რა არაფერი კარგი არ იქნებოდა თქმული ერთი წლის განმავლობაში იყო თურმე. და მე ეს რო გააკეთა ახლა უკვე რა თქმა უნდა ძნელი წარმოსადგენი მშობლისთვის. ასე ჩემო გარგებო ზოგიერთი ადამიანი ძალიან სუსტია იმისთვის რომ ცხოვრებაში რაიმე გადაწყვეტილება მიიღოს და საკმარისია მშობელმა
ერთხელ ორჯერ სამჯერ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩაუნერგოს რაღაც, რომ ამას შეიძლება ძალიან ძალიან ცუდი შედეგი გამოიწვიოს მის გონებაში, მის ცნობიერებაში ძალიან ცუდი რაღაცები მოხდება. თუ ადამიანი არის ძალიან სუსტი და ასეთი აღმოჩნდა ადამიანიც, როგორ ფუძულდა ისიც ადამიანი იყოს და სხვაც. მართლა საშიშია რა, საშიშია ყველაფერი. ხო და არ ვიცი, ჩემი ტკივილი მარტო ჩემთან არ არის დაკავშირებული, თუმცა ოდეს მე ალბათ შევძლებ რომ უფრო ისე ვისაუბრო. მაგრამ მე არ ვარ ადამიანი, რომელიც მოდის და მე ჩემი ცხოვრების რაღაც ნაწილს, ჩემს აზრებს, შეხედულებებს, რაღაცებს, რაიმე თემებზე შეგვ და გიზიარებთ, მაგრამ ძალიან ბევრი რამე არის, რაც არის მარტო ჩემი და მე არასოდეს არ ვიტყვი. და ხო, ამის გამო მიდოდ, არის რაღაცები, რაც მოლოდეს ჩემთან დარჩება. თამას ჩემთკოვი. ინიციალები წერია, კლუსივის დარჩება ბაჩვენილოსი, გვაინტერესებს რატომ იკავებ თავსო. ძალიან ბევრჯერ ვთქვი უკვილუსის, რომ ძალიან პატარაა და ამიტომაც ვიკავებ თავს და მე მგონი ნებისმიერი თქვენთანგანი ესეთი პატარა რო ყავდეთ, ასე მოიქცეოდით. რაც შეეხება ვისთან რჩება, რა თქმა უნდა თან მიმყავს ყველგან, სანადავდო და ვისთან ჩემთან ვიყავით. სალი მოვიდა, მაგრამ მარტო ვერ მიმყავს, თუნდაც ტაქსით რომ მივდივარ, მაინც არ მინდა მარტო წასვლა. უკან კი წამოვედით, მაგრამ უკან უკვე დახლილები იყვნენ, რაღაც ეძინებოდა და უცებ. ასე რომ ხო, თან მიმყავს, ის უნდა დაუტო. თან მიმყავს. აი ბედნიერება, აი ბედნიერია, შეიძლება მას შვილებთან ერთად ცოტა დაიღლები და ამასობაშიც მოერთებიან ლეგნები და ფეხმარებიან, ყურადღება მისჭირდება მასრდილებსაც, მაგრამ სამაგიეროდ დაფეხმარებიან და ერთმანეთს მოუვლიან სახლში. რა ვიცი, არც ელენიას მადლობა, ვინც ძალიან მეწყილ ნალიკაო ნანა სათიანი და ნაყვავაძე გული, ბედნიერი ყავდეს შენ ძამკოტრეს ოჯახთან ერთად, მაგია, მადლობა. თეთო, შენ უნდა ნახო მე რა დღეში ვარ, მკლავს ეს გარეწარი ფინანსები არ მოხსნ, წავიდე და დავუმა. თეგო, შენზე ძალიან ძალიან უკვე გითხარით, როგორც და რანაი არ საკითხავარ წავიკითხეს კომენტარი, გონი წაიკითხეს სხვებმანც და თუ დაგვიჯერებ კარგი იქნება, იმიტომ რომ ისე ვერ გაგრძელდება, არ შეიძლება ისე გაგრძელება. ამა შემიცი, მოიგრიმე უბრალოდ ძალა და გააკეთე ის, რაც უნდა გააკეთო. და თუ კი ვინმე არის, ვინ საფრთხეს წარმოადგენს ადამიანისთვის, ვისაც ვერ აკონტროლებენ, ვინც გასაკონტროლებელია, ვინ შეიძლება რაიმე არაადეკვატურობა გააკეთოს, უნდა გაუდგეს იმ გზას, სადაც არის მისი ადგილი და ეს უნდა გააკეთო იმდენჯერ, რამდენჯერაც საჭირო იქნება, აუცილებლად. მე ველოდები კარგ ამბებს შენგან. კურას ბიშვილი. ამ ერთი ვიდეოთ შემოვიპარკლები. რა ხდება ძინა ვიდეოზე, ნახოთ აბა. ყოფილა ბევრი კომენტარი და
სამთავს. რა არის ახლა ეს ვირუსი აგრიბია თუ რა არის? საიდან მოვიდა? ეს მინდოდა ახამე. სამჯერ ბევრჯერ მიფიქრია მაგ თემებზე და ბოლოს მხოლოდ ეს ჩემეული მიგნება და ამშვიდებს, რომ ამ ხელა პლანეტაზე თუნდაც ჩვენს არეულ ქვეყანაში ჩემნაირი აზროვნებით ბევრი იქნება თქო. გულში სიკეთეს უგზავნი ყველა სხვანეობას, აზროვნების სისუფთავის უამრავ სიკეთეს უსურებ ხოლმე ჩათვალე. გულში უკვე დაანთესანთელი გისმინოს უფალ, მანჯერა შემთხვევით არაფერი ხდება. რომ მოგისმინე ესეც და თან გამომწერი არ ვარ სტომატ სტომატოლოგის ოდინში სკროლავდი და გაგაცინებ ბელარუსის პრეზიდენტი ამომიგდო როგორც გავხსენი და მე შენი საუბარი ბელარუსის პრეზიდენტად ჩემი საუბარი ერთ გვერდი გვერდრანაირად აღმოჩნდა. ეს გამიკვირდა რომელსაც ვინახავდა ახლოს შემსავით 75 წლის პადრუგასთან ერთად მოუხსნა 75 წლის ღმერთმა დიდხანს გაცოცხლეთ. მერე ვისაუბრებთ, მერე მივხვდები, ვის გავგზავნო, ვინ აღირსი, ან ვიცით კი ტალღაზე რომ გაიგოს და დააფასოს ასეთი საუბარი. აი მე გამიგრძელდა და აღარ შეგაწუხებო ზარმაზარი მადლობა გუნების ძალას შენერი აზროვნებით რომ ასაჩუქებს ადამიანს ცხადია მადლობა და უამრავი სიხარული შენო და ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მიხარია ხოლმე ან თუ კი ერთი რაღაცა მაინც სწორად იქნება აღქმული ჩემზე იმდენი რაღაც დაწერილა. ახლა ბოლო დროს აღარ ვხედავ რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად იყო პერიოდი, როდესაც გვერდიდან უყურებდი ჩემ თავს და იმას თუ რა კომენტარებს წერდნენ ჩემზე ხანდახან. ზოგს ეხონა რომ ხმა მაქვს დაყენებული. Ну, я, რა თქმა უნდა, თავიდან რო დავიწყე ვიდეოების ჩაწერა, ხვდები, რომ რაღაცა ახალს აკეთებ და რა თქმა უნდა, სხვანაირად სანამ მიიჩვევი და რაღაცა, ну, ნერვიულობ შპოთავ და შეიძლება, თუმცა ხა დიდად ისეთი სამქონდა მე მგონი. დრო და დრო, რა თქმა უნდა, უფრო თავისუფალი გავხდი და მიეჩვი აკალურობას, უცხო დაყალქვსნობ თავს. ასევე დავაკვირდი როგორ შეიცვალნენ ადამიანები ჩემ სივრცეში. ის ადამიანები ვინც დაუბლოკე დასაბლოკი იყო ნამდვილად, თუმცა განვიცდიდი, როცა ვინმეს ბლოკავდი განვიცდიდი ოღონ მართლა. და რა იყო კიდე ისეთი, რასაც ხო ყურადღებას ვაქცევ ძალიან, არ მიყვარს როდესაც ვინმეს მიმართ რაიმე ისეც მიწერენ მე და ზოგადად ძალიან გამიხარდება თუ ადამიანი ეგრევე გამოავლენს თავის თავს, ეგრევე გამოავლენს თავის თავს რომ მე წავშალო, იმიტომ რომ თუ ვინმე საუყვები რაიმეზე მე ცოტა აგრესიული ვხდები, რაც არ მომწონს და ჩემზე მოქმედებს თუნდაც თორე იმ ადამიანს შეიძლება მიჩვეული იყოს და ზოგადად მე განვიცდი ხოლმე, ძალიან არ მიყვარს ეს კონფლიქტური სიტუაციები, მაგრამ ხანდახან ისეთი სისულელები წამიგითხავს. არის ისეთი რაღაც რომ გინდა რომ ესე მიხვიდე და თავზე მოგაჩა ადამიანს და მაგრამ ნელ-ნელა ასე ვთქვათ დაფიქრდი ამაზე და შეცვალე. მიდგომ ბლოკ შეხმარჩა. ცოტაან ისეთი თემა არის ახლა რომ ეს რატო გამახსენდა ახლა, იმიტომ რომ ესეთი რაღაც შეფასება, ანუ ვინ არის ღირსი რომ გაუგზავნო, რომ აღნიშნა კომენტარში ამ ქალბატონმა, მაგიტომ დავფიქრდი. სხვათა შორის ჩემს მეგობარს კატოს აქვს ჯგუფი, სადაც ძალიან საინტერესო თემებზე საუბრობს, ლაივებს რთავს ხოლმე ფეისბუქზე და ეს ჯგუფი არის დახურული. ძალიან ცოტა ადამიანს აქვს შესაძლებლობა რომ ნახოს ეს ლაივი და ხო, ანუ ასე ვთქვათ,
ისეთი ადამიანებისთვის, ვინც მზად არის რომ აუსმინოს ამას და რაღაც იმაში არ აღმოჩნდეს გაურკვევლობაში. როცა გითხარი კატოს რომ მეთქი ძალიან ისეთ თემებზე საუბრობ და ეს ადრე იყო რომ გავიცანით ერთმანეთი, მაშინ გითხარი. მეთქი რატო არის ეს დახურული? მეთქი ყველა მუნდა ნახოს და მოусმინოს შენასაც ლაპარაკობ მეთქი და არაო ესე მითხრა. არ არისო ეს ყველასთვისო და არც მინდა რომ აქ ვისაც მოეპრიან ყველა შემოვიდეს, მიყუროს, მისმინოს და მე რაღაცები დაწეროს და სრულად მართალი იყო, იმიტომ რომ მე ვგულისხმობა რა იმას, რომ ნებისმიერ ადამიანს არ აქვს უფლება მოგისმინოს, რა თქმა უნდა ყველას აქვს უფლება მოგისმინოს, არჩევანი გააკეთოს ხარ თუ არა შენ მისთვის. და ასევე შენ გაქვს უფლება მიიჩნიო მაგალითად რომელი მაყურებელი შენთვის რა არის, ანუ ვინც შემოდის უშუალოდ კონტაქტში. მე არ საუბრობ იმ ადამიანებზე, ვინც უბრალოდ მაყურებლებად რჩებიან, იმ მაყურებლებად, რომლებიც კომუნიკაციაში არ შემოდიან, კომენტარებს არ წერენ და უმეტესად მაინც იგულისხმება ის ადამიანები, ვისაც უნდა რომ თავისი თავით გამოავლინოს შენს სივრცეში და შემოდის თქვა შენთან კონტაქტში. ამაზე იყო საუბარი. მე ხა ისეთ რაღაცა საოცრებებზე არ საუბრობ აქ და მე არ მაქვს მე ამბიცია იმის რომ ძალიან ისეთი თემები მაქვს რაღაც, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ ჩემი ინდივიდუალური აზრები თუნდაც რაიმეზე, ჩემი გამოცდილება, ჩემი ცხოვრება, მოგონებები, ყველაფერი რაც ან რაც ვარ მე იმას ლაპარაკობ, მორჩა მეტი არაფერს მე არ ლაპარაკობ ისეც. სულეს არის, მაგრამ იყო ცდელობები იმის, რომ აი არაფერი შენ არ გიხერხება და რაღაც ეგეთი კომენტარები მახსოვს. შენა მართლა გჯერა რომ რაღაც აზრების, ну საინტერესო საუბარი შეგიძლიათ, რაღაც ეგეთიც მახსოვს და აი როდესაც ვინმე ცდილობს რომ და კრინოს ის უნარი რაც გააქვს, ახლა რამდენად ყველაზე მაგარი ხარ, რამდენად მაგარი ხარ, ეს კი არ არის მთავარი. მთავარი არის რომ შენ ხალის რაც ხარ და რაც გინდა ისაუბრო და როგორც გინდა ისე აკეთებ. აი ეს მინდა და მეთქვა და მიხარია თუ ვინმეს გაუგზავნის ერთი ადამიანი რა იცი და მე მოусმინე და შეძლოსი რაღაც დასაყარლობად მომეჩვენა. მადლობა ვინც მიყურებთ ყველას უკლებლებ, ვინც მიყურებთ და კომენტარებს არასდროს არ წერთ. ოხ თავი მისკდება. ნაოდენია. და დავაკვირდეთ მაინც ერთი მაყურებელი ყავს ასეთი ტიპის ვლოგებს. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ერთი ორ ადამიანთან შეიძლება კიდე იყვნენ, მაგრამ სულ შენთან არიან. ესეთები არის. ვიცი რომ რაღაცები შეიცვლება დროდადრო. და მინდოდა მეთქვა რომ მე ერთ-ერთი გულისტკივილი არის ეს ალბათ. ძალიან მოვერიდები რომ ვინმეს ძალიან დაუახლოვდე და გულს ველად აი მახასიათებს ხოლმე რომ ადამიანი შემოაჩენთან კომუნიკაციაში მე მას რაღაცნაირად ისე მივენდობი და ვესაუბრები და რაღაც ერთი ორჯერ ძალიან დამწყდა გული. ბოლო დროს ფოტოშურის ძალიან დამწყდაგული და არა უშავს, მაგრამ
არავის არ გეწყინოთ თუ მაინც და მაინც რაღაცა ისეთ კომუნიკაციაში არ შევოვალ სიტყვაზე შეიძლება რომელიც თქვენ ძალიან გინდოდათ არავის ადამიანისთვის უკვე იმიტომ რომ ძალიან რაღაცნაირად გულწდება მე ერთნობ ესე რთულია მე შემიძლია ადამიანთან უშუალოდ კომუნიკაციის დროს გავიგო მასზე და ესე არა. წავედით მე ძალიან. დღეს გისურვებთ. მადლობა. და აჩიხება მალე მოდი ნუ აგვიანებთან. გელოდები. ზამსკავს კომენტარებს. არ ვარ ისე კარგად და ამიტომ როცა შემიძლია და ვახერხებ, მაშინ მოვდივარ. თანაც ხედავთ რომ ხშობს რომ აცინებ მე წერ ვიდეოს. აი ესე თუ მინდა რომ დავჭირდე და ვისაუბრო მშვიდად ხმარად. მხოლოდ ასეა შესაძლებელი. სხვანაირად ახლა როდესაც ბავშვები თქვა სკოლაში არიან, ან კი ცოტახში არიან, რაღაც სულ აკეთებს უნდა. ანუ მიყვარხართ დიდელ ადამიანს გიგზავნით სიკეთეს კარგ ენერგიებს და ყველაზე კარგი სურვილები რომ აგისრულდეთ მაგას გისურვებთ. Ладно, пацаны, идите.